ბრპანდა! მოგესალმებით, ლუკა ჩენჯის მომდევნო ვიდეოში და როგორც დაგპირდით, მე პირობას ყოველთვის ვასრულებ და დღეს, მეგობრებო, ჩვენ ვიღებთ ჩემი ფანების გაკეთებულ ედიტებს, ვარეაქტებთ და კიდევ გითხარით, რომ დამხატეთ მეთქი, მაგრამ ზოგმა ვერ გამომიგზავნა, ზოგმა ვერ ნახა და ვერ გადმოცა, ასე რომ მხოლოდ ერთი ნახატი მაქვს და იმ ერთ ნახატს შევაბაზებ. დღეს იქნება ბევრი ედიტი ამ ვიდეოში და მოდი პირდაპირ დავიწყოთ ლაპარაკის გარეშე პირველი ედიტის განხილვა. აი ესეც, მეგობრებო, ლუკა TNG ფან, პირველი არხი, მეგობრებო, რომელიც ჩემი ფანია და ამ ბიჭმა დადო რა ჩემზე ის ვიდეო, რომ გარდაიცვალა და რაღაცა, მაგრამ პირადში მოვაგვარე და მითხრა, რომ ბოდიში ესე არ უნდა მექნაო და მე ყველას პატიობ თუ ბოდიში ხდის, მეგობრებო. აბა, აქ ესენი ნაყურები მაქვს, ესენი ედიტი არაა, პროსტა ლუკა TNG დავამატებთ, ამაში ვიძახის და საუკეთესო პროფილებია ეს რაღაცა ვიდეო, ნახოთ აბა. ფოტოებია, საუკეთესო პროფილებია. ეს ერთი, ორი, ოპა, კაი საღო. ოპა, ეს ის ნახატია, მეგობრებო. ამ ბიჭმა ნახატა ეს ნახატი საღოლამდეც. კაი დახატილი, ამას მე შევფასებ. ეს კონკრეტის დროს კაია. და ეს უკვე სულ. აუ, კაი სულ. კაი დასხდა. ესე ეს ბიჭი ლუკა TNG ფან ედიტ. ოპა, ვნახოთ. აწერია ლუკა TNG ფან, თუ გინდა დაყოლებით, თუ გინდა არა, რაღაცებს ვიტყვი. თქვენ გადაწყვეტეთ მერე დასაფლავება თუ არა ეს. ოპა, forget about me. ოპა. საღოლ, ბრატ, კაი ედიტია. ამ ვიდეოს, ვაუ, საღოლ 658 ლაიქი მეგობრებია. საღოლ ამიც ვაუ, კაი ედიტი იყო, დამევა საწმაო და მოდი ახლა შევაფასოთ 10-დან რამდენ ქულას ავწერდი? 10-დან 8. იმიტომ რომ for you-ზე შემხვედრია ამ ჩემი ფანის ვიდეოები, ზოგიერთი ედიტი და უფრო კაი ედიტებიც ქონია და მოდი შემოვინახოთ ჯერ ქულები და ამას დავწერ 10-დან 8-ს და გადავიდეთ შემდეგ ედიტზე. კაი ედიტი არის, მაგრამ ანუ მუსიკა რაღაც არ დამევასა და შენელებული კადრები და ერთმანეთს, ანუ სურათების და ვიდეოების გადასვლა სლაიდიც წესიერი არ არის გაკეთებული და ანუ შენელებული კადრია და ანუ ცოტა ისეთია და მაგიტო აქვს 91 ლაიქი რა. 7 ქულა ამას, 10-დან 7-ს უწერ, კაი ედიტია, საღოლ, მაგრამ რაღაც ნიუანსები აქვს რა, რაც უნდა გაითვალისწინო ჩემო მეგობარო. შემდეგ ედიტი. ეს წელშივე შეიცვლება. What the fuck? აა, კუნთები ბაზარია რა, კი, კუნთები ბაზარია რა. ეს ვიდეო შემხვდა, კი, ეხა გამახსენდა for you-ზე. ზანგირაპონჩი ვარ, აზი არ ვარ. მაგიტომ მოვაგროვ ამ ვიდეომ 3556 ლაიქი, რომ ვითომ ზანგი გავხდი რა. საღოლ, კაი ედიტია ესეც, მაგრამ ზანგი არ ვარ და არც ამ ხელა წვერები გამიხდება და არც ესეც სტილს დავიყენებ არასდროს. მაგრამ კუნთები რო აღნიშნა, საღოლის მომგენაცვალი ამისთვის ჯიგარი ხარ. შემდეგი ვიდეო. ლუკა TMG. ოპა! AI აქვს ჩარეული, ხო არ ღადაო. AI ჩარია, ჩემი კაი. პონკრეაქტის მომენტები იყო, ოღონდ პონკრეაქტებში მუსიკას კი ამ მუსიკას კი არ ყვებოდი, რაღაცას ვარეაქტებდი და იმაში პირს არც ვაყოლებ არაფერს და საღოლ ძმაო, საღოლ, კაი ედიტია. ასოციოფეს ლუკა TNG-ო. გენაცვალე ძმაო, გენაცვალე ეს ვიდეო და ეს დამევასა ეს ვიდეო. საღოლ ძმაო 10-დან 9 ამ ვიდეოს. კაი ედიტი იყო, AI-ს აქვს ჩარეული, საღოლ ძმაო. პირი ააყოლა მუსიკას, გენაცვალე ძმაო და სლაიდების და ყველაფერი მომეწონა გადასვლები და მუსიკაც კაი იყო, გენაცვალე ძმაო. საღოლ. 10-დან 9 ამ ვიდეოს, შემდეგი ვიდეო. All right, does that look all right? Looks pretty good. Does it look like a green აი ეს screen? ნანახი მაქვს, ხო. All right. ეს ვიდეო არის, მაგრამ ედიტი არ არის, ჩემ ბექგრაუნდი არის უკან ჩემი ფოტოსი და აქ კაცი ხდება მერე, კაი, შემდეგი ვიდეო. ლუკა TMG Prime. ოპა, ხო არ გადაო. მე განჩნდა, ოპა, კრისტიანო, ჩემი კრისტიანო. საღვაზმა, ანუ ჩემი ფოტო ამოიღო და ჩასვა და კაპკოტით დაედითა მერე ლუკა TMG Prime-ო. გენაცვალე ძმაო, კაი ედითი არის 10-დან 8 ამას, იმიტომ რომ AI იმისე გააკეთა, რომ ჩემი მთლად ჩემი სახე არ არის და ცოტა არ გავს ჩემ სახეს, მაგრამ კაია 10-დან 8 ამ ვიდეოს. შემდეგ ვიდეო. რა შვება ძმაო? კაი გასაგებია ძმა, კაი გასაგებია ეს. ამ მუსიკა არ მომწონს. ნორადრენალინე და ლუკადრენალინე. აბა რა ძმაო, აბა რა, ეს ვიდეო ნახე მაქვს. ნორადრენალინე და ლუკადრენალინე გენაცვალე ძმაო. აუ ეს იმენა მაგრა გამოვიდა ამოჭრილი. მეორე ნახევარში მე რა მაგრა ვარ. საღოლ, კაი ედითი არის. 10-დან 9 ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ეს ფოტო მე თვითონაც მაქვს გამოყენებული, ჩემი თვითონ გაკეთებული, ჩემი თავის ედითებში და მეც მაქვს ეს ფოტო გამოყენებული, იმიტომ მაგარი და მევასა, კარგად აქვს გამოჭრილი და საღოლ ამ ვიდეოს და დაუწერ 10-დან 8-ს ამას, ან 9-ს, უფრო 9-ს, კაი ვიდეოა. შემდეგ ვიდეო. Girl or Luka TMG. გენაცვალე, კაი ედითია, საღოლ. ლუკა TMG გოათიო. გენაცვალე ძმაო, გენაცვალე, კაი ედითია, Girl or ლუკა TMG მე ვიჩერ ლუკა TMG-ს ძმაო, Girl-ი არ მევასება არც ერთი. მე უფრო ვარჯიშს ვაწვევი და გოგოებს არ უყურებ. აი ზოგიერთი ბიჭი რო აუ ნახე რა გოგოა ბიჭო თვალს რო გააყოლებენ და აუ ნახე რა გოგოა ჩემი აი ეგეთები არ მევასება რა და მე იმენა ვარჯიშს ვაწვევი ბოლომდე რაც შეიძლება მაქსიმუმს ვდებ ჩემი თავისას და ყოველ დღე ვარჯიშობ და ვაწვევი ჩემს საქმეს ბოლომდე ვარჯიშს გოგოები არ მევასება და გოგოები ჩემგან შორს. I'm Jimbo. Guy. ამ ვიდეოს 10-დან 10 ძმაო, აი 10-დან 10 დაიმსახურა მართლა, იმიტომ რომ სლაიდები გადასვლა საშინლად მომეწონა და მუსიკაც ხო ძალიან მაგარია და Girl or ლუკა TMG რო ჩასვა აქ ვაფშე მომეწონა საღოლ 10-დან 10 ამ ვიდეოს. კიდე რა უდევს აბა? Boys or Sigmas. ოპა! ჩემი კეტი, რაც ამ სურათში მაცვია, ეს მოკლე მკლავენი ზედ და შარვალი სათვალე და ცეპი. საღოლ ყველაფერი კი, ყველაფერი ის არის რაც მაცვია. საღოლ ბრატ, საღოლ გენაცვალე და 677 ლაიქი მოგრა, ომი და აი მეც მევა და იქეთ მაგე. გენაცვალე. აა, შეფასება არ მიჩქა. 10-დან 8 იმ ვიდეოს, 10-დან 8. კაი ამოჭრილი იყო სურათები. ლუკა TMG-ო. ოპა! საღოლ, კაი ედითია, ეგ ტყობა ლაიქებზე 1155 ლაიქი აქვს, აი აგერ მეც მივალაქებ და 56-ს გავხდი და აბა რა, მეთქი აგერ კომენტარში მიწერია და ხო არ გადაო. 133 ლაიქი აქვს და აგერ 134-ს გავხდი, ჩემ კომენტარს აქვს 134 ლაიქი. გენაცვალეთ ყველას, ვინც ეს კომენტარი დალაიქა და 1156 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. საღოლ, კაი ედითია, ლუკა TMG ედითო, ეს ამის პირველი ვიდეოა და პირველივე ეგრევე გაუვარდა საღოლ ამეც და ამ ვიდეოს დავუწერ 10-დან 8-ს, მუსიკა ცოტა არ მომეწონა, მაგრამ ედითი კაი იყო. მუსიკის გამო ვაკლებ 2-ს და 10-დან 8. 10-დან მგონი 5-ს კი არა და 6-ს არ ჩამომცდარა ეს ბიჭი ედითებში და ვიდეოებში, საღოლ ამ ბიჭს და ეს იყო მეგობრებო ედითების შეფასება ამ ბიჭის ლუკა TMG Fun ედითების შეფასება და მოდი ახლა გადავიდეთ თვითონ ნახატზე. აი ეს არის მეგობრებო ეს ნახატი, როგორც წეღან ნახეთ, ძალიან მაგრა აქვს გაკეთებული ამ ბიჭს, აი ბეჭდები საღოლი მენა კარგად არის დახატული. ეს ყელზე ცეპი არ გამორჩა, მაგრად დახატა ეს ყელზე ცეპი, ხელზე სამაჯურები. ჩარჩოში ჩაშვა და იმ ჩარჩოდან არ გადავიდა საღოლ, აქ ხელზე ცეპი კარგად აქვს დახატული, ეს წვერები ხო არ გამორჩა და არა და არა, ეს წვერები ლამაზად ამიხატა საღოლ, მოყვანილობა წვერის კაია, ეს სიგმა ყბის ეს ორი ხაზი, სიგმას სახე მაქვს მიღებული და ესეც არ გამორჩენია ჩვენ ბიჭს და ორი ხაზი გამიკეთა. აი აქ მაქვს ეგ ორი ხაზი. მასეთივე მაქვს რა, ეს ცხვირი ძალიან მაგრა აქვს დახატული საღოლ. კაი ცხვირია, ეს თვალები იმენა თვალებზე გავამახვილებ ახლა მაგრა ყურადღებას. ძალიან მაგრა აქვს თვალები დახატული საღოლა, ეს სურათი პირველად რო ნახე, იმენა თვალები დამევასა ეგრევე. თვალები აქვს იმენა მაგრა დახატული, თითქმის ჩემნაირი თვალებია დახატული რა, როგორც მე მაქვს, ისეთი თვალები აქვს თითქმის დახატული საღოლ. ეს წარბები ხო ამ სურათში ეს იქნება კაი ხნის უკანდელი სურათი, ამ აქ წარბი არც მაქვს გაჭრილი და ხო თმაც კიდევ დიდი გავიზარდე, მაშინ თმა მაინტერესებდა როგორ ფორმას მიიღებდა ამ სტილზე და ჩვეულებრივი ფორმა მქონდა ისეთი როგორიც მქონდა და მერე შევიჭერი რა, მაგრამ აქ დიდი თმა მაქვს და თმაც ესეთი სტილი დამიხატა და საღოლ, ეს სტილი კარგად დაუხატია და რავი, წარბებიც ხო კარგად აქ დახატული როგორც იმ სურათში მქონდა. ყურებიც მაგრა აქვს დახატული. მე ვერ ხატავ ძმაო ასე, მე თვითონ ლუკა TMG ვერ ხატავ ესეთ რაღაცებს და ტიპი ფანმა რა მაგრა დახატა. ესეც ასე მეგობრებო, ეს ჩვენი ბოლო ედიტი და ეს ედიტი ვაფშე საერთოდ მთელი საქართველოს ეცონება, რადგან 12,600 ლაიქი აქვს და ძალიან მაგარი ედიტია ეს, ნანახი მაქვს უკვე, მაგრამ თქვენ გაყურებინებთ და კიდევ ერთხელაც უყურებ. აბა დავიწყოთ. აი ზეთეო ესავისაო და რამდენი შენ ხვდება ქუჩაში ძმაკაცი მეგობარი და ყველა მეუბნება წაშალი YouTube არქივო ბიჯო. სუბტიტრები ძალიან მაგრა კომენტარებში ხო ხედაო რა. და თქვენ მოგმართათ ჩემ მეგობრებს ვინც მეუბნება რომ YouTube არქივი უნდა წავშალო. აი შევწრებე მაგარია. დებილები. ვალერი ჰილერა. საღოლ ძმაო, საღოლ კიდევ ერთხელ 3 თუ 4 თვის უკანდელი ვიდეოა, კი არა და ხო, როდის დავდე ის ვიდეო, რომ რაღაცებს ლაპარაკობ ოჯახსა და ასე შემდეგ. ამ ვიდეოდან მალევე დაიდო ეს ვიდეო და საღოლ 12,600 ლაიქი მიუაგროვა და მთლიანად საქართველოს ეცონება ეს ედიტი, რადგან კაი კაცია ეს და დიდი პოპულარობით სარგებლობს ეს ბიჭის ედიტის მხრივ. ასე რომ 10-დან 10 პირდაპირ დავუფიქრებლად ამ ვიდეოს, რადგან ძალიან მაგრა აქვს ყველაფერი გაკეთებული, რაც კი მე მევასება ედიტის დროს, ყველაფერი აქვს ჩაქსოვილი შიგნით და საღოლს მევაგე აპლოდისმენტები ჩემგან და 10-დან 10 ამ ვიდეოს კიდევ ერთხელ და მეგობრებო, დავასრულებთ ჩვენ ამით ჩვენ ვიდეოს დღევანდელს. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო თუ ახალი ბრძანდებით და თუ ახალი არ ბრძანდებით და არ გაქვთ ახალი გამოწერილი, მაინც გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. ასე რომ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი. ასე რომ ბაბაი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.